მედ დიაგნოსტიკის ამბულატორია, რომელიც ასათიანის 5A ნომერში მდებარეობს, სრულად არის აღჭურვილი უახლესი აპარატურით და თანამედროვე კვლევებით ქალისა და მამაკაცის ჯანმრთელობაზე საზრუნავად. ამბულატორია განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს რეპროდუქციული ჯანმრთელობის საკითხებს და სთავაზობს პაციენტებს მაღალი სიზუსტით დიაგნოსტიკურ მეთოდებს. აღსანიშნავია აქვე ისიც, რომ საქართველოში სწორედ მედ დიაგნოსტიკამ დანერგა ვაგინოზის RNM ანალიზი, რომელიც უზრუნველყოფს უზუსტეს დიაგნოსტირებას და ხელს უწყობს ეფექტური მკურნალობის დაგეგმვას. გარდა ამისა, ამბულატორია მოსახლეობას სთავაზობს DNM დიაგნოსტიკასაც, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის მრავალი დაავადების სწორი დიაგნოსტირებისთვის. მედ დიაგნოსტიკის ლაბორატორიას აქვს საერთაშორისო დონის აკრედიტაცია, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს კომპანიის სერვისების უმაღლეს ხარისხს. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსი კი არის, რომ მედ დიაგნოსტიკა პირველი ლაბორატორია გახლავთ საქართველოში, რომელსაც აკრედიტებული აქვს ყველა გენეტიკური ანალიზი და დღეს სწორედ მედ დიაგნოსტიკის ექიმებთან ერთად, ქალბატონ ქეთი მანჯგალაძესთან და ასევე ბატონ ალექსანდრე ხელაიასთან ერთად ვისაუბრებთ ბაქტერიულ ვაგინოზზე და ამ მიმართულებით მედ დიაგნოსტიკის გამოცდილებას. დილამშვიდობის. დილამშვიდობის და მადლობა მოგზაურობისთვის. დავიწყოთ, ქეთი, თქვენით დავიწყებ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს მაყურებლებსაც ალბათ დაინტერესებთ პირველ რიგში სტატისტიკური მაჩვენებლები, რამდენად ხშირია ბაქტერიული ვაგინოზი ქალბატონებში და ჯამში რა არის ამ ბაქტერიის გამომწვევი მიზეზი. მიესალმები ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. რაც შეეხება ბაქტერიული ვაგინოზის სიხშირეს და პრევალენტობას, სტატისტიკა ვიცის უსტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს არის სადღაც 30%-ამდე რეპროდუქტიულ ასაკის ქალებში და მინდა გითხრათ, რომ არც თუ ისე იშვიათია ჩვენს ქვეყანაში, ფაქტიურად უფრო მეტი მიზეზი მომართვიანობის გინეკოლოგებთან არის უბრალოდ ბაქტერიული ვაგინოზით განპირობებული. ცხოვრებაში ერთხელ მაინც აღენიშნება ბაქტერიული ვაგინოზი ჩვენს ქალბატონებს და თავის მხრივ ბაქტერიული ვაგინოზი რას წარმოადგენს? ბაქტერიული ვაგინოზი წარმოადგენს საშოს მიკრობიომის ფლორის დარღვევას. ჩვენ ვიცით, რომ საშოს არაოპტიმალური მდგომარეობა ყალიბდება ამ დროს, რაც გამოხატულია ზუსტად ჩვენი დამცველი ბაქტერიების, ეგრეთ წოდებული ლაქტობაცილების, იგივე დოდერლენის ჩხირების სიმწირით ან განადგურებით. ამ დროს ხდება პირობით პათოგენური და პათოგენური ფლორის გამრავლება, რომელიც თავის მხრივ უკვე აზიანებს საშვილოსნოს ელის ლორწოვანს და საშოს ანთებით პროცესს იწვევს. კეთილი, რამდენად ის არის, რა რისკ ფაქტორებს შეიცავს და ზოგადად რამდენად საშიშია ის, ასაც თქვენ აღწერთ? გიორგი, ყველაზე საშიში რაც შეიძლება რომ ბაქტერიულმა ვაგინოზმა გამოიწვიოს, ეს არის ორსულ ქალებში მეტად საშიში არის, რომ შესაძლებელია გამოიწვიოს ნაადრევი მშობიარობა, ანუ რეპროდუქციული ყველაზე ცუდი გართულება. ნაადრევი მშობიარობის შედეგად ღებულობთ მცირე მასის ზონის ახალშობილს და შეიძლება ამან გამოიწვიოს ზუსტად მკვდრადშობადობა ან ნაყოფის დაღუპვა. ყველაზე ისეთი სხვა რისკ ფაქტორები მაგალითად ან სხვა გართულებები რაც შეიძლება იყოს, ეს არის რომ ლორწოვანის დაზიანების შედეგად იზრდება სხვა სქესობრივად გადამდები ინფექციების მიმღებლობა, მათ შორის HIV ინფექციის, იგივე პაპილომავირუსის გამოწვეული დისპლაზიების პროგრესი უფრო ვითარდება ამ დროს და შესაბამისად რისკ ფაქტორებს რაც შეეხება არის ესე იგი თანდაყოლილი გენეტიკური ლაქტობაცილების სიმწირე, რაც ახასიათებს უფრო აფროამერიკელ და ნეგროიდულ რასის ქალებს. არც თუ ისე იშვიათია 2.5% ამის თეთრკანიანი ქალებითაც ახასიათებთ. ეს არის ყველაზე ესეთი ხშირი გამომწვევი მიზეზი. შემდეგ უკვე რისკ ფაქტორებში ეს არის ნაადრევი მშობიარობი, ნაადრევი სქესობრივი ასაკი, ასევე სხვა სქესობრივად გადამდები ინფექციები, წეველობა, ანტიბიოტიკოთერაპია და ასევე სწორი ნაწლავის მიკრობიომის დარღვევა. ეს ყველაფერი ქეთი რას ვსაუბრობ, ბატონ ალექსანდრე? ცალსახად ქალების მიმართულებით არის და თქვენთანაც კითხვა, რომელი კვლევების მეშვეობით ხდება ამ ინფექციის დადგენა? ამას თქვენ იმიტომ გეკითხებით, რომ ჩვენ ცნობილია, რომ მედ დიაგნოსტიკაში იდეაში ტარდება წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ისეთი კვლევები, რომელიც სხვა კლინიკებში ხელმისაწვდომი არ არის. დიახ, მოგესალმებით. ინომ ბძანა, რომ მედ დიაგნოსტიკა პირველი იყო, რომელმაც ეს დიაგნოსტიკუმი, ეს კიტი დანერგა საქართველოში.
აქამდე არსებობს ტრადიციული მეთოდები, ეგრეთ წოდებული ვაგინალური ნაცხი, მაგრამ ვაგინალური ნაცხი ძალიან დაბალი ინფორმაციის მომცემი არის, ეგრეთ წოდებული გარდნერალა ვაგინალისის პოვნასთან დაკავშირებით. მისი ალტერნატიული გამოსახვითი სტრუქტურა მიკროსკოპის ქვეშ, ეს არის ეგრეთ წოდებული საკვანძო უჯრედები, ეს არის საშიშლორწოვანის ეპიტელიუმის უჯრედი, რომელზეც არის მოთავსებული ეს გარდნერალა ვაგინალისი, მაგრამ მსგავსი უჯრედები ძალიან ბევრი არის და მსგავსი ბაქტერიები, სხვადასხვა ბაქტერიაც ბევრი არის და შესაბამისად აქ ექიმის ლაბორანტი შეიძლება სუბიექტურ რაღაც გარკვეულ სისტემაში შევიდეს. მეორე კრიტერიუმი იყო ეს ეგრეთ წოდებული ნიუჯენდის შკალა, რომ წარმოიდგინოთ ესეთი ცხრილი არის, ვერტიკალურად არის 4 პოზიცია, ჰორიზონტალურად 3 პოზიცია და მათი ჯამების შეჯამება ხდება. 0-დან 3-მდე ითვლება ნორმად, 3-4-დან 6-მდე ეს არის გარდამავალი მდგომარეობა და ამით ინფექცია ინფექციის დიახ, ამითი ადგენენ რამდენად ჯანსაღი არის ფლორა და 7-დან 10-მდე ეს არის უკვე პათოლოგიური ვითარება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ყველა სპეციალისტი საუბრობს იმაზე, რომ ეს არის სუბიექტური რთული და არა სპეციფიური კვლევა. დღეს თანამედროვე ინტელექტის პირობებში რაღაც მექანიზმები და მანქანები არის საჭირო, რომელიც ამას ძალიან მარტივად გვაჩვენებს და სადღაც 2 წლის წინ ჩვენ დავნერგეთ ბაქტერიოლურ ვაგინოზის real time PCR კვლევა, რომელიც პირდაპირ აჩვენებდა რა რაოდენობით მანქანა ამას ითვლის, რა რაოდენობით ლაქტობაქტერიები არის და მიმათ საპირწონედ რა რაოდენობით არის პათოლოგიური ბაქტერიები. იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული პირობითად პათოლოგიური ბაქტერია ყოველთვის შეიძლება იყოს, მაგრამ მათი რაოდენობა რაღაც ზღვას არ უნდა ცდებოდეს და აი ამის დამთვლელი მექანიზმი სპეციალური ლაბორატორია არსებობს, აი ტესტი არსებობს, კიტი არსებობს, შესაძაც თვითონ აი ეს დასკვნა გამოავს თავად ამ კომპიუტერზე, ანუ ხელოვნურ ინტელექტთან გვაქვს ჩვენ საქმე. ანუ კვლევის დროს რეალურად პაციენტს მექიმის საშუალებით აქვს დასტური, რომ მიიღოს და არ კი არ დაელოდოს ასე თქვა ანალიზის შედეგებს, არამედ რეალურ დროში, ლაივში. პირველში დიპ დიაგნოსტიკისთვის გვეხმარება ზუსტად ეს PCR დიაგნოსტიკა, რომ აუცილებელი ამ დროს არ გაგვეპაროს სხვა სქესობრივად გადამდები ინფექციები, რომელიც არის შერეული ვაგინი ყალიბდება ამ დროს ხშირ შემთხვევაში, რადგანაც აქვს ადგილი ტუტემ ჟავე ტუტევონი არის დარღვევას და პიაში იმატებს, სადაც უკვე ხელსაყრელი პირობები იქნება სხვა პირობით პათოგენური და პათოგენური ფლორის გამრავლებას და ძალიან გვეხმარება ზუსტად ეს PCR დიაგნოსტიკა, რომ გამოვრიცხოთ სქესობრივად გადამდები ინფექციები, რომელთაც სჭირდება თქვა ხანგრძლივი ან მოკლედროიანი ანტიბიოტიკოთერაპია, როდესაც ბაქტერიული ვაგინოზის დროს საერთოდ არ გვჭირდება ანტიბიოტიკოთერაპია. ამ შემთხვევაში რა მკურნალობის მეთოდები არსებობს და მე დიაგნოსტიკას რა მეთოდები აქვს? ესე იგი, პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ხალი, როდესაც დაიწყება ეს დისკომფორტი ზუსტად ეს არასასიამოვნო გამონადენი, არასასიამოვნო სუნით, დროულად მიმართოს გინეკოლოგს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მიმართავენ თვით მკურნალობას. იმიტომ რომ როდესაც დროულად მოგმართავენ, ნაკლები მკურნალობა არის საჭირო, არა ანტიბიოტიკოთერაპიით, როგორც თვითონ იტარებენ უკვე და თვით მკურნალობას ეწევიან, არამედ პირიქით ამ დროს ხდება ყველაზე ისეთი ორიენტაცია ფლორის აღდგენას. ზუსტად უნდა დავაბრუნოთ ის ლაქტობაცილები საშოს მიკრობიომაში, რომ მოხდეს ზუსტად გამოჯანმრთელება და ხანგრძლივი რემისია. პროფესიონალი უროლოგის ხედვა, ბატონ ალექსანდრე, აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით, გისმენთ ყურადღებით. ჩემმა უროლოგიურმა პრაქტიკამ განაპირობა ის, რომ მე რამოდენიმე ასპექტით ვეხები ბაქტერიოლურ ვაგინოს. პირველი, საშედეგ ზების ინფექცია. საშედეგ ზების ინფექციის ხელშემწყობი ფაქტორი 14 ჯერ იზრდება, თუ ქალბატონს აქვს ბაქტერიოლურ ვაგინოზი. შესაბამისად, მე როდესაც მაქვს საქმე ქალბატონთან, რომელსაც აქვს საშედეგ ზების ინფექცია, აუცილებლად აპრიორი ფიქრობ გამოირიცხოს ბაქტერიოლურ ვაგინოზი. მეორე ჩემი ძირითადი მიმართულება, ეს არის მამაკაცის უშვილობა და შესაბამისად, თუ ჩემთან მოდის წყვილი და მე მეტაკლებად ვცდილობ სპერმატოზოიდების ხარისხის გამოჯობესებაზე, მე ვთხოვ წყვილში მეუღლეს, რომ გინეკოლოგიური დასკვნაც იყოს იმაზე, რომ მისი საშოს მიკრობიოტა არის უფასოვანი, ვინაიდან თელერიკ ფაქტორებში საშოს ფლორის დარღვევა არ აძლევს საშუალებას სპერმატოზოიდმა შესაბამისი ღონისძიების განახორციელოს და მოახდინოს ასე ვთქვათ შემდგომი სულა ქალის რეპროდუქციულ ტრაქტში და მერე უკვე განაყოფიერება. ის რომ ბაქტერიული ვაგინოზი უკვე დამდგარ ორსულობასაც წყვეტს და
მთელი რიგი ნაადრევი ორსულობასაც იწვევს, ხმარობს, შობიერებასაც იწვევს, ამაზე უკვე ქაუტნოკეთი მძანა. ეს მეორე, რატომ მაქვს მე ესეთი მჭიდრო შეხება ბაქტერიოლ ვაგინოზთან. Და მესამე ფაქტორი, ქალბატონებში ძალიან ხშირი არის ბაქტერიოლ ვაგინოზი, ქალბატონს ყოველთვის ყავს პარტნიორი და შესაბამისად მამაკაც რას გარკვეული ჩვილებიც აქვს და ჩემმა ესე თქვა პატარა კვლევა მაჩვენა, რომ ყოველ მესამე მამაკაც, რომელიც მოდის ჩვილებით ეგროსტოდებულ სოკოზე და ასოს თავის, ასე თქვა, ამა თუ იმ გამოხატული ანთებითი პროცესით, ყოველ მესამე მამაკაც უდგინდება გარდნერელა ვაგინალისი, რაც იმაზე მიუთითებს, რომ მის პარტნიორში ჩვენ ასევე უნდა ვეძებოთ და გამოვრიცხოთ სწორად დიაგნოზის დასმით ბაქტერიოლურ ვაგინოზი. შესაბამისად, ქალში თუ ეს არის ხშირი, ბუნებრივია მამაკაცშიც ეს ძალიან ხშირია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქტუალური პრობლემაა ასევე ჩვენთვისაც უროლოგისთვისაც. კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევას მიცემ ჩვენ ქალბატონებს, ყველაზე დიდი მიზეზი მაინც თვითონ ქალბატონია ბაქტერიული ვაგინოზის გამომწვევის, იმიტომ რომ ხშირად მიმართავენ ხოლმე ზუსტად მნიშვნელოვანია სწორი საცვლების გამოყენება, აერაციის არ დარღვევა, საშოსანაციის გამორიცხვა, ტამპონების მოხმარება და იმ ყოველდღიური საფენების, რაც ამძაფრებს ამ ბაქტერიული ვაგინოზის განვითარებას. მადლობა, თუ ქალი ხშირად არის გინეკოლოგთან ვეძებოთ ბაქტერიოლ ვაგინოზი, თუ ჩვენ გვაქვს ეგრესოდებული უცნობი გენეზის უშვილობა ვეძებოთ ბაქტერიოლ ვაგინოზი, თუ მამაკაც ასოს თავზე ხშირად აქვს რაღაც გარკვეული პრობლემა ვეძებოთ ბაქტერიოლურ ვაგინოზი. ქეთი მანჯოლაძე, მედიაგნოსტიკის ექიმი, მადლობა ქეთი მობრძანებისთვის და საუბრისთვის და დიდი მადლობა ალექსანდრე ხელაიას მედიაგნოსტიკის ასევე ექიმს და მადლობა მედიაგნოსტიკას ამ რუბრიკისთვის.